15 ნოემბერს წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიის მიმდებარეს სკვერის საყრდენი კედლის აღდგენა დაიწყო. Სკვერის მარჯვენა კედელთან მოსამზადებელი სამუშაოები რამდენიმე დღით ადრე ჩატარდა. 46 მეტრის სიგრძეზე გაჭრილ საძირკველში 50 კუბური მეტრი მოცულობის ბეტონის მასა ჩაისხა, რომლის შემდეგაც 170 სანტიმეტრის სიმაღლის კედელი აღიმართება. Კედლის ესკიზი ერთობლივი მსჯელობის შედეგად შემუშავდება, რაც შინაარსობრივად და ფორმით ტაძრის გალავნის შესაბამისი იქნება. Პროექტის ინიციატორი ადგილობრივი თვითმმართველობაა, რომელმაც ეკლესიის მრევლის თხოვნის გათვალისწინებით აღნიშნული საქმის განსახორციელებლად ადგილობრივი ბიუჯეტიდან 3266 ლარი გამოყო. Გარდა ამისა, კედლის აღდგენისა და მოწყობის პროცესში მონაწილეობის მიღება ნებისმიერ ტყიბულელს შეუძლია, მათ შორის როგორც ფიზიკური შრომით, ასევე მატერიალური რესურსების გამოყენებითაც. წმინდა გიორგის ეკლესიის მრევლის და მამაოს უშუალო ჩარევით, თხოვნით მოგმართეს და გავათვითნობიერეთ აუცილებლობა ამ საყრდენი კედლის ამოყვანის, გალავნის ამოყვანის. Დაწუნდეთ ტერიტორია, ფუნდამენტი გავჭერით და როგორც მოსახლეობას დავპირდი, შაბათს ვიწყებთ ფუნდამენტის დაბეტონებას. Მე გამოაცხადე, ვისაც გული ერთის, ტიბულელობაზე თავსდებს, რომ დიდი მამულიშვილია, შემოიტანოს წვლილი თავისი ფიზიკური შრომით, იქნება მატერიალურით, იქნება გვერდზედგომით, იქნება სადილის მოტანით, იქნება ეს არსად არ იყო ასახული ხარჯებში. მოუვიძიეთ რაღაც ბოლო თეთრები, რომ აი ეს სამშენებლო სამუშაოებისათვის, აი ბეტონის სამუშაოებისთვის რაღაცა 50 კუბი ბეტონი მიდის და დანარჩენი ჩვენ ფიზიკური შრომით ვდევთ და ვიღებთ მონაწილეობას ამ გალავნის ამოყვანაში. მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ეკლესია დაცული იქნება და ქალაქისთვის კარგი იქნება, რაც კი გაკეთება საეკლესიოს საკეთილდღეო, ქალაქის საკეთილდღეო. Galavani გამყოფია სულიერ ცხოვრებასა და ერის ცხოვრებას შორის. Ზღუდეა. Იქ დაცული იქნება ღვთისახლი, მისი ეზო გარემო, რა თქმა უნდა, მორწმუნე ადამიანები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Კარგი დასაწყისი ნახევარია საქმისაო. Ვმადლობ უფას ამ წყალობისათვის, ვმადლობ ქალაქის ხელმძღვანელობას ამ საქმისათვის, რომ ეს დაიწყო, საქმე დაიძრა. Დამთავრება ჩვენზეა. Ერთ მუშტად შეკრულებმა ალბათ ღვთისწყალობა უნდა მივიღოთ მადლიერებით და აღვასრულოთ, რაც გასაკეთებელია.